მოგესალმებით, მე გახლავართ ნინია. ყველა ჩემს გამომწერს მივესალმები, ძველს, ახალს. ჩემ არხზე შემთხვევით არავინ არ ხვდება, ახვედრებს სამყარო და უფლის ძალები და შემოგთავაზებთ ასეთ თემას, რომ თქვენი მეტოქე საპერნიცა წავიდეს ურთიერთობიდან. მე მაქვს რამოდენიმე აი უკვე ნეგატივი, გრძნობს გველი. ხო, აი მოკლედ, აი აქ გააქტიურებულია ეს საპერნიცა, ეს ერთი და ეს მეორე თქვენ შორის რო არის ჩამდგარი, მიხვდით? ანუ ესეც საპერნიცაა და ესეც, მოკლედ რა, ბიჭებსაც ყავთ და გოგოებსაც, ხო? და თავისი გველითვე თვითონ აიხლართება, ასე რომ ვთქვათ. ხო, ეს გეკადა გავააქტიურე, იმიტომ რომ დღეს საჭიროა. ვააქტიურებ ნეგატივისთვის და აქ მტრების აქ ბუმერანგი აბრატკას გააკეთებს. ვააქტიურებ, აქ მტერია, ზუსტად ეს შავი კვერცხი იცით ხო? უკვე ძალიან დატვირთულია. ესეც ბუმერანგს გააკეთებს, მტერზე იმუშავებს, საპერნიცაზე იმუშავებს, მეტოქეზე. და ვააქტიურებ თქვენი პარტნიორი და თქვენი მეტოქე. აქ სროლა თუ დაიწყო არ გაგიკვირდეთ. რა თქმა უნდა, რუნებით მაქვს გააქტიურებული. რუნა რა არის ეხლა ბევრმა არ იცით, გეტყვით. რუნა არის ჩქარი, მაგრამ მოკლევადიანი. და რა თქმა უნდა, ერთი თვეში ერთხელ მაინც უყურეთ ხოლმე, რომ რუნებმა მერე კიდევ აიღოს სტარტაპი, მიხვდით? აი ესეთ რიტუალებში როცა რუნებით ვტვირთავ, აი აქ ქვეშა პილპილი, მარილი, თვითონ პილპილით არის და რაღაცეებით, არ ვიტყვი. მოკლედ დავიწყებ ჩემო კარგებო. აქ უკვე ნათქვამია, რაც საჭიროა. უყურეთ, წარმოიდგინეთ, ერთ თქვენი საპერნიცა, ერთი თქვენი მეტოქე. წადი მეტოქე, მოშორდი ჩვენი გზები, ჩვენი გზებიდან. ჩემს სიყვარულში თქვენი სახელი ხელის შეშლა შეუძლებელია. ანუ ჩემს რატო იცი, თქვენ ხო გეპაექრებათ და თქვენ გიშლით ხელს, მიხვდი? აი თავიდან დავიწყებ მაშინ რომ კარგად მომისმინოთ. წადი მეტოქე. მოდით მაშინ მეტოქეს სახელი დაასახელეთ, ესე ვთქვათ. მოშორდი ჩვენი, ანუ თქვენი მამაკაცის და თქვენი სახელი დაასახელეთ. გზებიდან. ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია. ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ. ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ. შენი ადგილი, მეტოქეს სახელი დაასახელეთ, არ არის ჩვენს გრძნობებს შორის. დაე იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. უკვე დაიწყო მუშაობა აი აქ უკან დაიწყო მუშაობა. აი გაჩვენოთ. ესე იგი ზურგს უკან უყურეთ, ზურგს უკან. ნახეთ? ნახეთ როგორ მუშაობს ბომბაა, ბომბა, ბომბა დატვირთვა. ანუ ჩემი რიტუალები ყოველთვის ბომბაა. ეხლა ჩამოიწევა და დაინახავთ. ცოტა მეტი ვეღარ გავასწორე კამერა. უყურეთ, უყურეთ. წადი მეტოქე. მოშორდი. ჩვენი, თქვენი, ანუ თქვენი პარტნიორის და თქვენი სახელი. ჩვენი გზებიდან. ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია. ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ. ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ. შენი ადგილი, მეტოქეს სახელი არ არის ჩვენს გრძნობებს შორის დაე იყოს ასე, ამინ. ნახეთ, ნახეთ როგორ დაიწყო მუშაობა.. აი, ჩამოდის, ძალიან კარგი. აი ესე აეწვება და მარილში მოითუთქება, გაიხეხება მარილში, მიხვდით? მისი გრძნობები და პილპილი აი ჩამოვარდა უკვე ეს თავის ჩაკრა, ანუ ყელის ჩაკრიდან ჩამოვიდა, ესე იგი თქვენ მეტოქეს რომ მარტო იმასთან ლაპარაკობდა, თქვენი მეტოქესთან ლაპარაკობდა თქვენი პარტნიორი კარგად, მიხვდით? ლამაზი სიტყვებით. აი ეს ყელი ქონდა ჩაკეტილი. იყო ჩაკეტილი, ეს რაზეც აისახება, იმას მოგიყვებით თან პარალელურად. აი ჩამოდის, ნახეთ, როგორი წყევლებია, როგორი პორჩაა, ნახეთ? ზემოდან ჩაკრებიდან. წადი მეტოქე. თან სანთელს უყურეთ. მოშორდი ჩვენი გზებიდან. ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია. ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ. ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ ბედმა. შენი ადგილი მეტოქეს სახელი დაასახელეთ. არ არის ჩვენს გრძნობებს შორის დაე იყოს ასე. ამინ. თქვენ სახელებს ხან ისე ვახსენებ, ხან ასე, იმიტომ რომ ესეა საჭირო. როცა ვიტყვი, მაშინ ახსენებთ, ვის სახელსაც ვიტყვი. არ აგერიოთ. სანთლები კარგად მუშაობს, ეს კვერცხიც კარგად მუშაობს უკვე. მეტოქე აწერია, კვერცხს გენაცვალეთ, კარგად დაიტვირთა ჩემ რიტუალებში. ნახეთ როგორ ჩამოდის. მეგობრებო, სტუმრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი, არ ინანებთ, შემოგვიერთდით, ჩვენ აქ უკვე ერთი ოჯახი ვართ. ნუ ვინც არასასურველია, ის ისედაც იბლოკება, უფალი მაბლოკინებს. ზოგი რომ არ ამკითხე მოამბე გამოჩნდება, ზოგი კიდე გუში რო ისწავლა ტარო და რო გონია რომ მარტო ტარო იკითხება. ნუ მიხვდით, ხო? ხო და ესეთი ხალხი გადით ჩემი არხიდან და სხვა არხები მოძებნეთ. მე არავის არ ვავალდებულებ, აქ იყავით მეთქი და ვინც ხართ ჩემთან, იმ მე რეკლამა არ მჭირდება, ისედაც მოხვდებით აქ ჩემთან. იმიტომ რომ უნდა გამოიწეროთ არხები, იმიტომ რომ არხი რო ტარო ნინია, მხოლოდ ჩემი გამომწერებისთვის მუშაობ მე, არ იმოქმედებს ისე და არ რეზონირდება. არც გაშლები. წადი მეტოქე. ო, როგორ აეწვა, ნახეთ, უკვე სროლა დაიწყო. წადი მეტოქე, სახელი მეტოქის მოშორდი ჩვენი გზებიდან. ესე იგი, თქვენი სახელი ეხლა და თქვენი პარტნიორის სახელი თქვით. სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია. ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ. ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ. შენი ადგილი, მეტოქეს სახელი არ არის ჩვენს გრძნობებს შორის. დაე იყოს ასე. ამინ. მუშაობს, ნეტა იცოდეთ მე აქ რას ვგრძნობ, თქვენ აი უკვე რო დაიწყო მუშაობა. ეს ყინულებიანი სანთელი, ანუ წითელი, რატოა, ესე იგი გააციებს თქვენი პარტნიორის და თქვენი მეტოქეს ურთიერთობას, მიხვდით? გააციებს, გაყინავს. უყურეთ სანთელს, უყურეთ, მუშაობს, ძალიან კარგად მუშაობს, მინდა გითხრათ, ძალიან კარგად მუშაობს. გეკადას ძალებს მადლობა თავისი დამცველებით. მე მუშაობ ხოლმე ქალღმერთ გეკადასთან. ეს არ არის ქვეენერგია. მასტერებმა იციან, პრაქტიკოსებმა. ოპა, ჩამოვარდა ეს რა ენერგეტიკაა. ხანდახან თეთრი მაგები ვიყენებთ ხოლმე. უყურეთ, ნახეთ. ესე იგი, ჩამოვიდა, ჩამოვარდა, დაიმსხვრა. მიხვდით? აი მამაკაცის ორგანო, უყურეთ, ფეხები ქონდა შეკვეცილი, შეკრული, ნახეთ? შეკრული. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. სულ წკაპაწკუპი მიაქვს. ვკითხულობ კიდე. წადი მეტოქე, მოშორდი, მეტოქეს სახელი. მოშორდი ჩვენი გზებიდან. ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია. ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ. ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ. შენი ადგილი, მეტოქეს სახელი, არ არის ჩვენს გრძნობებს შორის. დაე იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. ნახეთ, ნახეთ, აეწვა, აეწვა. ო, ხედავთ? წკაპაწკუპი გაუდის. ეს კარგია, რომ ცვივა და სულ დაინგრა, დაიმსხვრა. აი ეს ყინულიც შველის და აი ესეც იქნება. ამინ, ამინ, ამინ. ამას მერე ცალკე დავწვავ მე. ნახეთ, ნახეთ. დაინგრა უკვე, ბევრი ურთიერთობა დაინგრა, გარწმუნებთ, აი უკვე აქ, აი აქ, როგორც კი წავიკითხე. წადი მეტოქე, სახელი მეტოქეს. მოშორდი ჩვენი, თქვენი სახელი და თქვენი პარტნიორის სახელი თქვით. ჩვენი გზებიდან. ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია. კარგად მუშაობს ძალიან. ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ, ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ. შენი ადგილი, მეტოქეს სახელი არ არის ჩვენს გრძნობებს შორის. დაე იყოს ასე. ამინ. აჰა, ნახეთ, ჩამოვიდა, ჩამოვიდა, ნახეთ, აი აქ, აი აქ, ჩაკრებზე ჩამოეწვეთა. 1 2 3 4 5 6 7, ზოგს 8 წელი. ნახეთ, ნახეთ, წამოვიდა, წამოვიდა, აი, აი, აი. წამოვიდა, ნახეთ. მოდის, მოდის, მოდის. ჩამოდის ნელ-ნელა, აი აქედან უკვე წელის ჩაკრებია, ეხლა მხრებზეა, ესე იგი მხრებზე ეკიდა სიმძიმე რა, როგორც სიმძიმე თქვენს მამაკაცს მიხვდით? ნუ მამაკაცი რატო ვთქვი, ალბათ ხო, ხა შეიძლება ქალიც არის ხო, ისა საპერნეცა და კაციც შეიძლება ქალი კიდია, ორივეზე კეთდება აქ ხო, მამაკაცზეც და ქალებზეც. მე ეხლა სამჯერ ჩუმად წავიკითხავ და როცა ვიტყვი სახელს თქვით. რაღაცას წავიკითხავ. სახელი, იმისი, მეტოქესი. თქვენი სახელი, მე მისი რა ქვია? ნახეთ როგორ მაბნევენ, იმიტომ რომ ძლიერ სიტყვებს ვკითხულობ. თქვენი სახელი გოგოსი და ბიჭისი, პარტნიორის და თქვენი. Судьба нас троих связала крепко. მეტოქეს სახელი. მეტოქეს სახელი. თქვენი სახელი და პარტნიორის სახელი. მეტოქეს სახელი. ეხა მარტო თქვენი სახელი დაასახელეთ, პარტნიორის არა, მარტო თქვენი. მეტოქეს სახელი. კარგით. არის რაღაც რაღაცეები, რაც ეთერში არ ითქმევა და არ შეიძლება რომ ნახოთ. ნახეთ როგორ ჩამოვიდა ზიგზაგისებური ეს არის, რა ქვია, არეული გადახლართული გზები. უყურე? არეულად რო იაროს.. არეულად. ეხლა თვითონ წავა არეულად, თქვენ პარტნიორზე რო ქონდა გაკეთებული, უყურეთ. ნახეთ როგორ ჩამოდის, აი უკვე სიცოცხლის წნულთან, სიცოცხლის ჩაკრასთან, ისა ახლებო აქ ითხოვს ჩაკრების წმენდას, იმიტომ რომ თავიდან დაიწყო, თავის ჩაკრადან დაიწყო, თვითონ სროლა უკვე. გაიწმინდეთ, პარალელურად არის, ამოსქროლეთ ჩემი ყველა ძველი ვიდეო, ისევ ისე მაგრად და უფრო ძლიერად მუშაობს, იმიტომ რომ უფრო ენერგიებითაა დატვირთული, ბევრი ნახვებია, მაგრამ რასაც არ აქვს ბევრი ნახვები, ისიც მუშაობს. უკვე წაიკითხეთ კომენტარები და ნახავთ, რომ ჩემი რიტუალები მაგრად და 100%-ით მუშაობს უმრავლესობასთან. ნუ არის შემთხვევები, სადაც ესე იგი უკვე პირადია სანახი, ხო? ხო და ამოსქროლეთ ძველი ვიდეოები და იპოვით იქ 7 ჩაკრების წმენდა, აი ესეა და გაიწმინდეთ. და გამოისყიდეთ. უყურეთ კიდევ ფეხები, უყურეთ და ხტუნაობს. არ უნდა, აეწვა ერთი ადგილი, ნახეთ? აეწვა ერთი ადგილი. უყურეთ როგორ არის. ნახეთ. იგივე ფიგურა. ესე იგი, აქ გოგოებიც იყვნენ საპერნიცები და ბიჭებიც საპერნიცები, მიხვდით? ნახეთ, შიშვლები, გადახლართულები ერთმანეთზე. ძალიან კარგი მიხარია, რომ წამოვიდა. ნუ აქ ისეთი ძლიერი ისინი წავიკითხე მე, რომ უყურეთ სანთელს, ეხა ისა, უი, ეხა ჩვეულებრივად ვკითხულობ. წადი მეტოქე, სახელი მეტოქეს. მოშორდი ჩვენი გზებიდან, თქვენი სახელი და თქვენი პარტნიორის სახელი. ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია, ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ, ანუ ურთიერთობას. ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ. შენი ადგილი მეტოქე სახელი. მეტოქის სახელი. არ არის ჩვენს გრძნობებს შორის, დაე იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. ძალიან ძლიერი ძალა, ეხა მე ვგრძნობ გოგოებო ბიჭებო, ისე მუშაობს რუნებიც, კაი პილპილს და მარილს გეტყვი და კიდე რა გეტყვით, ეს ყველა მიცით, მაგრამ რაც კიდე აი ამის ქვეშ არის, არ ეთქმევა, ისიც მუშაობს, მინდა გითხრათ, ხო, მინდა გითხრათ. გეკადას კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ქალღმერთ გეკადას, ჩვენს გველუკას აქ. მთელი წელი რო უნდა გვემსახუროს და მერე გავაცილებთ და რა თქმა უნდა გავიმეორებ, ეს ფისოც ტყუილა არ ადევს, აი ეს საპერნიკი ბიჭი და საპერნიცა გოგო და ეს გველი იგივენაირი, მიხვდი? და ეს კიდე ავხსნი რომ თქვენ შორის რო გველია, ესეც დავტვირთე, იმიტომ რომ შეიძლება ზოგის ენერგეტიკაზე ისე რეზონირდეს, ზოგის ენერგეტიკაზე ასე, მიხვდით? ნუ აქ, აი აქ თეთრ სანთელი რაშიც დევს, აქ დაცვებია ისევ რუნებით, მაგრამ ცუდი არ იქნება, რომ მაინც ამ რიტუალს რო უყურებთ, იცით რა არის, მერე დაცვა დაიყენეთ რა. მოდი ჯერ უყურეთ, რამდენჯერაც საჭირო იქნება. ნუ უყურეთ სამჯერ ზედიზედ დღეში ერთხელ, სამი დღე. მაგრამ თუ ესე იგი ძალიან გინდათ და ძალიან გამოუვალი სიტუაცია გაქვთ, მაქსიმუმ 6ჯერ. მეტი არ უყუროთ თვეში. კარგად მომისმინეთ. კარგად ვლაპარაკობ. ნუღა მეკითხებით ხოლმე მერე კომენტარებშიც და WhatsApp-ზეც. სამი დღე ზედიზედ დღეში ერთხელ, თვეში ერთხელ, თვეში სამი დღე. თუ გინდათ 6 დღე უყურეთ. და აი სამი დღე უყურებთ, დაცვა დაიყენეთ. არის მაქვს მან მე უნივერსალური მაგის დაცვა. თქვენ ურთიერთობაში რო დაიმალოთ, მიხვდით? და რო ეს დაცვა გადაგეფაროთ ზევიდან. 6ჯერ უყურებთ 6 დღე თვეში. ზედიზედ დღეში ერთხელ, მერე დაიყენეთ დაცვა. მიხვდით ხო? კარგად ვთქვი. აი აქ ნახეთ სპილოს ხორთუმივით, აქაც ნახეთ აი მკვდარი სულები მიაკვდათ იმათ მკვდარი სულები, ვინც აი ეს აეკიდა თქვენს პარტნიორებს. ნახეთ. ნახეთ, ჩამოდის და აი ეს არის მამაკაცის ასო, უყურეთ. ესე იგი აქ არის პრივაროტი, არის წმინდა სისხლის პრივაროტია გაკეთებული. თან ბოდიში მომითხოვია, მაგრამ ეხლა რა ვქნა უნდა ვთქვა, ერთი ასო, ორი ასო, ანუ გამეორებულია ძველი პრივაროტი და ეხლა განახლებულია, იმიტომ რომ ეს ფიგურები აქ რო ჩამოვარდა ფეხებიანი ერთმანეთზე გადახლართული და ნახეთ რა დღეში არიან აქ ერთმანეთს ურთიერთობა ისა აქვთ, ინტიმური კავშირი აქვთ, აი აქ წეღანაც რო ჩამოვარდა და ეხლაც. აი ამაზე გეუნებით და ესეთი წეღა რო დაიმსხვრა. მიხვდით? ნუ გეზარებათ ხოლმე, ნუ რომ ეკითხებით, კი მიხარია, რომ თქვენ ცხოვრებას აი ხელი მოკიდეთ ჩემი რიტუალების და არხის მერე ვინც გამომწერები ხართ და რომ დაინტერესდით, რომ ცხოვრება გამოისწოროთ, ეს ძალიან კარგია გოგოებო ბიჭებო, ძალიან კარგი, მე მოხარული ვარ, რომ რაც ბევრს დავეხმარები, ხო, მე უფლის ძალებით და ჩემი წინაპრების დახმარებით, ხო, უფრო მეტად მოწესრიგდება, მე ხა მსოფლიოს ვერ გამოვასწორებ, მაგრამ ჩვენ ჩემ გამომწერებს რამდენიც იქნება ნამდვილად გამოვასწორებ. ნახეთ, უყურეთ რა დღეშია ეს შავი სანთელი, ნახეთ? დაცვა მოეხსნა. ნუ მე აქ ეხლა აღარ გითხარით რეები ჩავტვირთე, ხო, ეს მეტოქე არა აქვს მნიშვნელობა, გოგოა ბიჭია, დაცვა მოეხსნა და გაგიჟდა. აქაც ნახეთ, უყურეთ უკვე, უყურეთ მესამე ფიგურა. ესე იგი, რამდენს დაშორდება, ესე იგი მეტოქე, გოგო ბიჭი არა აქვს მნიშვნელობა. ნახეთ ისევ იგივე ფიგურები, ხალხნო, ხედავთ ხო? აი, იგივე ფიგურები, რაც აი ესაა. ერთი ეს იყო. ერთი ეს დაიმსხვრა, პირველი უკვე დაიმსხვრა, მეორე ცოტა დიდი ძველი გაკეთებულია, ალბათ ამ ურთიერთობაში ეს არის, რა ქვია, აქ კლიტეებიც ადევს, რა ქვია, ძველი პრივაროტია გაკეთებული, მიხვდით? აი ესეც ნაწილები რომ მოტყდა ამას და აი ეს მესამე რო გითხარით, უკვე განახლებულია, ნახეთ, ერთი ფეხი, მეორე ფეხი, გაიხსნა ფეხები, გაიხსნა, ანუ მაგათი კავშირი გაიხსნა მესამე პროცენტზე. ვკითხულობ კიდე. წადი მეტოქე, მეტოქეს სახელი. მოშორდი ჩვენი გზებიდან. ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია. ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ. ბედმა ჩვენ ორი, თქვენი სახელები, თქვენი პარტნიორის და თქვენი. დაგვაკავშირა მჭიდროდ. შენი ადგილი, მეტოქეს სახელი. არ არის ჩვენს გრძნობებს შორის და იყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ნახეთ როგორ მუშაობს ხალხნო, მიხარია. მოხარული ვარ ძალიან. ნახეთ აი აქ, აი ბზარი გაჩნდა უკვე მაგათ ურთიერთობაში, ხედავთ? აი, ნახეთ რა დღეშია, უკვე ბზარი გაჩნდა. აი ნახეთ. აი. ნახეთ. ოჰ, თაბრო დამეხვა. შემაქანა ძალიან. მოქმედებს, რას ქვია, არ იმოქმედოს. აი აქაც უყურეთ, ნახეთ როგორ ჩამოვიდა და აქ სტრაჟნიკები დგას, ანუ პორჩას დამცველები, მიხვდით, ეს დემონები და ეს ჩაკეტილი კლიტეები ჩამოვიდა სულ, ძალიანაც კარგი. აქაც 1 2 3 4 5 6 7 8, ზოგს 9 10 წელი. ნახეთ, ესე იგი, პრივაროტი პრივაროტზეა, მიბმა, სექსუალური მიბმებია გაკეთებული. აი აქაც ეს ახალია, უყურეთ, ახალი. ახალია, ვერ მოასწრო, ესე იგი, ეს ფეხია დარჩენილი ზემოთ წეღა რო გაჩვენეთ. ძალიან კარგი. ახალი გაკეთებული იყო და აი ხა დავასწარით გოგოებო, ბიჭებო, ძალიან კარგი. ვკითხულობ. წადი მეტოქე, სახელი მეტოქესი. მოშორდი ჩვენი გზებიდან, ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია, ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ, ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ. შენი ადგილი, მეტოქეს სახელი, არ არის ჩვენს გრძნობებს შორის. დაე იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. უყურეთ, უყურეთ სანთელს. თუ გინდათ შავსაც და თუ გინდათ ამათ მე ეხლა საათის ისრის საპირისპიროდ, მარცხნივ, კამერა არ ვიცი როგორ, აი ჩამოვარდა ეს ფეხი, ახალი ფეხი მოკიდებული რო ქონდა, ვერ გამყარდა. აქ ეხლა დაცვა მოვსპემე მაგათი. შავი მაგიის წარმომადგენლების. მე ეხლა აი ამ წრეს ვკრავ, რომ ვერ გამოძვრეს მეტოქეები. თქვენ პარტნიორი არ ჩაიკეტება, ნუ გეშინიათ. თქვენ პარტნიორს ვწმინდავ, მხოლოდ და მხოლოდ თქვენ პარტნიორს ვწმინდავ. მეტოქეს კი ვკეტავ. რომ ვეღარასოდეს ვეღარ გამოძვრეს აი ჩემი ძალებიდან ჩაკეტილი მაგიური წრიდან. ნახეთ, ნახეთ, არ მაცდის, ესე იგი, არ მოეწონა, ნუ ვის მოეწონება ახლა, ხო? ოპა, მოიცადეთ ერთი წუთი, გადაამუშაოს. გადაამუშაოს. უყურეთ თქვენ, უყურეთ. მე აქ რაღაცას ვაკეთებ. თქვენ უყურეთ სანთლებს და წარმოიდგინეთ, როგორ შორდებიან ერთმანეთს თქვენი პარტნიორი. ბევრი ისინია, ცუდი ლოცვებია აქ წაკითხული, ყელი ჩამწყდა. როგორ შორდებიან ერთმანეთს. ამ ვიდეოს ყურების მერე უკვე ჯერ აი აქ გაშვებული არა მაქვს ეთერში და უკვე ვგრძნობ, რომ თქვენ თვითონაც ნახეთ ფიგურებზე, ხო? თქვენ თვითონაც ნახეთ. წადი მეტოქე, სახელი მეტოქესი. მოშორდი ჩვენი გზებიდან. ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია. ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ. ბედმა ჩვენ ორი, თქვენი სახელი და პარტნიორის სახელი. მჭიდროდ დაგვაკავშირა. შენი ადგილი, მეტოქეს სახელი. არ არის ჩვენს გრძნობებს შორის. და იყოს ასე. ამინ, ამინ, ამინ. ნახე როგორ გოველივით დაეხვია და კი არ უნდა წასვლა, არ უნდა წასვლა, უყურეთ. ას ქვია, არ გინდა წასვლა, შენი ნებაა? ეს კვერცხიც ნახეთ როგორ მუშაობს, ხტუნაობს, დახურული მაქვს ფანჯრები ყველაფერი, ხო? ნახეთ, როგორ ყვავილივით, ყვავილზეცაა გაკეთებული, ანუ ბედნიერებაზე, რო თქვენ წაგართვეს ბედნიერება და თვითონ გადაიბირეს, მიხვდით? ნახეთ როგორ არის. წადი მეტოქე, მეტოქეს სახელი. მოშორდი ჩვენი გზებიდან, ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია, ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ, ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ, შენი ადგილი, მეტოქეს სახელი არ არის ჩვენს გრძნობებს შორის, დაე იყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ. მე აქ თან პარალელურად, გოგოებო ბიჭებო, ჩაკეტილი კლიტეები გავხსენი, რაც თქვენს პარტნიორს იჭერდა ფეხებზე, რომ ბოქლომები ედო, რომ ესე იგი გადაბირებული იყო მეტოქეს საპერნიცას ან საპერნიკის მიმართ. მიხვდით? გავხსენი მე ეს კლიტე აქ. და საპერნიცა ხო? და საპერნიკი, ანუ კაცი და ქალი, თვითონ აი ამ წრეში ჩავკეტე. და თქვენი პარტნიორი გავანთავისუფლე, მიხვდით? გაიხსნა იქეთ, აი წავიდა, ძალიან კარგი. წადი მეტოქე, მეტოქეს სახელი. მოშორდი ჩვენი გზებიდან, ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია, ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ, ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ, შენი ადგილი, მეტოქეს სახელი არ არის ჩვენს გრძნობებს შორის, დაე იყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ. წადი მეტოქე, მეტოქეს სახელი. მოშორდი ჩვენი გზებიდან, ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია, ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ, ბედმა ჩვენ ორი, ეხა თქვენი სახელი და თქვენი პარტნიორის სახელი. დაგვაკავშირა მჭიდროდ, შენი ადგილი, მეტოქეს სახელი არ არის ჩვენს გრძნობებს შორის, დაე იყოს ასე, ამინ, ამინ, ამინ. აქ სხვათა შორის ქალი გამოისახა, აი აქ ქალი გამოისახა ესე წრეზე, ესე იგი რო ჩავკეტ, ესე იგი ქალი ჩაიკეტა ქალი და მინდა გითხრათ მამაკაციც არის. და აი ესე პეპელასავით არის, ესე იგი ცოტა დრო აქვს ზოგ ვარიანტში, უცებ რეზონირდა თავიდან და ეხლა ხო, პეპელა ხო სამი დღე თუ რაღაცა ეგრე ცოცხლობს ხო? და მოკლედ არა აქვს კარგად საქმე მოკლედ თქვენს მეტოქეს ძალიან მიხარია. წადი მეტოქე, მეტოქეს სახელი. მოშორდი ჩვენი გზებიდან, ჩემს სიყვარულში ხელის შეშლა შეუძლებელია, ვერ გატეხავ, ვერ დაანგრევ. ბედმა ჩვენ ორი დაგვაკავშირა მჭიდროდ, შენი ადგილი, მეტოქეს სახელი არ არის ჩვენს გრძნობებს შორის. დაე იყოს ასე, ასეც იქნება. ამინ, ამინ, ამინ. აბა ვნახოთ ეხლა როგორ წავიდა რიტუალი. ვნახოთ აბა უცებ ვნახოთ, ხო? ამ რიტუალზე გამოსასყიდი წყალი რო არ გაუვა 9 ლარია. ცხრიანი კლიტეს გახსნასაც გავს და მათი ურთიერთობის დასრულებას. მიხვდით? პარტნიორის და თქვენი მეტოქეების. 9 ლარი. თორე ეს რაც აქ არის დათქმული, სამწუხაროდ უკან მოგიბრუნდებათ. ნუ მე არ მინდა, მაგრამ ხო, აბა ვნახოთ გოგოებო ბიჭებო, როგორ ჩატარდა რიტუალი. ვაუ! დაბეტონდა თქვენი საპერნიცა, თქვენი მეტოქე, ნახე, დაბეტონდა, კლიტეები, ჯაჭვები, ყველაფერი დაიდო, შეიკრა, ესე იგი, მე აქ ხო შეკრა რაღაცა გავაკეთე, ხო? იმოქმედა ძალიან კარგი ეს ერთი. თან ცხრიანი ყვავით და რვიანი უსასრულო დამთავრება, რა ვთქვი, 9 ლარი მეთქი, ხო გითხარით? აი ცხრიანი და აი რა, აი ზუსტად არის, ზუსტად ყველაფერი. აჰა, დამთავრდა მათი დამაყვავი, ხო გითხარით და კიდე ცხრიანი, აი სამყარო როგორ გელაპარაკებათ, იყო აქ გაკეთებული ქალისგან და შემსრულებელიც შავი მაგიის წარმომადგენელია, პრივაროტი რო იყო გაკეთებული ეს ორი. ეს ბედნიერება მაგათი დასრულდა მეტოქეების, ნავარდობა დასრულდა. ახ, აი უკვე უყურეთ უკვე. აი წავიდა, ესე იგი ორთქლი აქ ეხა კვამლიც ხო არის, კვამლიც ცეცხლის ხო? ეს სურვილი რაც უნდოდა ხო? აღარა usრულდება, ვეღარა usრულდება, იმიტომ რომ ზოგს ხო ახალი განახლებული ქონდა ხო ნახეთ მე ვსაუბრობდი ხო? ძალიან კარგი. ესე იგი, საფიქრალი გაუჩნდებათ თქვენს მეტოქეებს, საიდან რა მოხდა. რატომ ესე, ანუ აღფრთოვანებულები იქნებიან იმაში, რომ არ გამოუვიდათ რიტუალი, რაც გააკეთეს ისე. კი, აი 11 რიცხვი თან უყურეთ. ხლაფორთებიც ექნებათ ურთიერთობაში, ეს გაიწმინდა, ეს ნეგატივიც გაიწმინდა, მინდა გითხრათ. ნუ აქ ჩაიკეტა, უყურეთ, ჩაიკეტა. აქაც ჩაიკეტა და აქაც ჩაიკეტა. გამოეკეტა. ნუ მე აქ რაც გავაკეთე, ეს ცოტა გავს. ნუ დასრულდა, უყურეთ, დასრულდა. აქ კიდე ახალგაზრდა გოგო იყო ვიღაცა. ნახეთ, გზები გაიყო, 11 და 22. თვითონ სამყარო გელაპარაკებათ ხალხნო. გზები გაიყო ამათი და გაიწმინდა. აჰა, შვიდიანი ყვავიც, ესე იგი, მაგათი ნამუშევარი გაცრუდა, არ შესრულდა და ჩემი რიტუალისგან კიდე თქვენი ურთიერთობა გაიწმინდა და იყოს ასე და ბოლოში კიდე მინდა განახოთ, აი სახლია. მოვა, მოვა და მოვა. მე ამას ეხა ჩავაქრობ. ამას დიდი მნიშვნელობა აღარ აქვს. მადლობა მინდა მოგახსენოთ გენაცვალეთ ჩარიცხვებისთვის, რომ ნამდვილად კიდევ გავიმეორებ, რომ ესეთი მონდომებული ხართ, რომ გოგოებიც და ბიჭებიც, რომ ბიჭებიც გააქტიურდნენ, რომ ესე იგი, ნუ პროვოკატორებზე არ ვგულისხმობ ეხა მე, ეგენი არ ვერ მაშინებენ და არც უყურებ მე მაგათ ცანცარული SMS-ებს რო წერენ ხოლმე ბევრი რა და ეგრევე ვშლი, ეგეთებს ჩემ არხზე არაფერი არ უნდა ეხა. ეგ არის ეშმაკის გამოგზავნილები და ეხა ცანცარებზე მე და ჩემი გამომწერები დროს ვერ დავხარჯავთ, მიხვდით, ხო და მტერი ვერას დაგვაკლებს. ვინც ხმლით შემოვიდა ამ რიტუალზე, ხმლითვე გავუშვებ მე ბუმერანგით, ამინ, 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 ჩემი ძალებით და აქაც ეშმაკი დაეხატა. ნახეთ,. დემონი უყურეთ და ისრით, აი ყვავი, ესე იგი დამაყვავზე რო იყო, დამაყვავით რო იყო გაკეთებული და დამაყვავმაც რო გააკეთა. და მოკლედ რას ვამბობდი, ხო, ჩარიცხვებზეც და გამოსყიდვებზეც რომ ენერგეტიკები გაცვალოთ, მოიწონეთ ხოლმე ვიდეოები, ამოსქროლეთ ჩემი ძველი ყველა გაშლები და ვიდეოები, ყოველ თვეში რო სხვანაირად უყუროთ გაშლებსაც და ჩემს რიტუალებსაც, სხვანაირად რეზონირდება და უფრო მოგიახლოვდებათ 98%-იანი რეზონირება და 2% მე უნდა დავუტოვო ყოველთვის სამყაროს, რომ სამყარომ თვითონ გადაამუშავოს, ვის რა ეკუთვნის, ვის ბუმერანგი, ვის სიკეთე. მომავალ შეხვედრამდე თქვენთან იყო ნინია, რომელსაც ძალიან უყვარხართ და კიდევ შევხვდებით.